მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კაცთან, ჩვენი სტუმარია ლალი მაროშკინა, გამარჯობა ლალი. მოგესალმებით. როგორ ახალთ? კარგად. ჩანგალზე თუ ასულხართ სტუმრად? არასდროს. ახალციხის მაჟორიტარ კანდიდატად აპირებდით კენჭისყრას, რატო გადაიფიქრეთ? იმიტომ რომ პოლიტიკური ვითარება იმგვარად მიდის, სადაც მე ჩემს ადგილს ვერ ვხედავ. როგორ მიდის? ძალიან აჭრილია სიტუაცია, რადგან გამოხმაურება არ მოყვა რამოდენიმე ჩემ სვლას და სურვილს, რომ პოლიტიკაში ჩემი ადგილი ყოფილიყო, ხვდები, რომ აქ არის რაღაც გარკვეული თამაში, რომელშიც მე მონაწილეობის მიღება არ მინდა. როგორც ვიცი, თქვენი ერთ-ერთი სვლა, რომ რუსეთთან დიალოგი დაიწყოს, აი რაზე უნდა ველაპარაკოთ რუსეთს? ერთად მე არასდროს არ მიცქვამს, რომ ეს სვლა არის ჩემი. მე ვამბობ, რომ როგორც კი ეს იქნება სახელმწიფოება და პირველ რიგში ეს უნდა გადაწყდეს სახელმწიფო დონეებზე. შემდეგ შეიძლება საუბარი იმაზე, რომ შემდგომ ნაბიჯს ვინ გადადგამს და მე ამაში ვხედავ ჩემ თავს, როგორც თუნდაც გენეტიკურად იქაურს, ასე ვთქვათ, ნახევრად მაინც. განსაკუთრებულ საქმეთა მინისტრის მოადგილე იყავით. რა საქმეებს აკეთებდით განსაკუთრებულს? ვკურირებდი მთლიანად ცხინვალს და გალის რაიონს. ჩავდიოდი, ვესაუბრებოდი ხალხს. ძალიან ახლო და მჭიდრო კონტაქტი მქონდა სასჯელ აღსრულების დეპარტამენტთან და ვცდილობდით და ვახერხებდით, რომ გაგვეცვალა პატიმრები, ტყვეები, ადამიანები, რომლებიც ნარკოტრაფიკში არიან ჩაბმულები და ეს მე ვფიქრობ რაღაც საქმეები გამოდიოდა გალის რაიონთან. ბატონო? გიმერხულიათ? მხოლოდ ერთხელ ცხოვრებაში, როდესაც მოხდა ძალიან მძიმე ავარიაში და ჩემ თავთან ჩავთვალე, რომ ეს უნდა გავაკეთო, მაგრამ რომ გითხრათ, რომ ეს მნიშვნელოვანია ჩემთვის, დაახსნი რატომ. მარხვა არ ნიშნავს ხორცის არჭამას, ნიშნავს პირველ რიგში საკუთარ თავში რაღაცის დამარხვას და მე მივეკუთვნები იმ ადამიანების კატეგორიას, რომელიც დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ მინიმუმ ილანძღება და მე ასე შეურაცხყოფას რელიგიას ვერ მივაყენებ. რა არის რელიგია? რელიგია არის ის რაღაცა წმინდა, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან იმედიანი, რომელიც ადამიანს უნდა ქონდეს. ღმერთი რა არის? ღმერთი იმედი პირველ რიგში. 2009 წელს სოჩში ჩატარდა ქართველთა კონგრესი. ზასოხოვმა და ებრალიძემ ჩაატარეს. თქვენ თქვით, რომ იქ დადებითი მუხტი იყო, რაში გამოიხატებოდა ეს? პირიქით, მე არ მითქვამს, რომ დადებითი მუხტი იყო. მე ღია წერილი მივწერე. უარყოფითი მუხტი იყო. უარყოფითი მუხტი იყო. რატო? ნახტებოდა. მაგეთყვით, მე ვარ დედი სოჩელი. და მე ფესვები საქართველოში არ მაქვს, იმიტომ რომ мама იყო პეტერბურგიდან, დედა სოჩიდან. და რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვცდილობ, რომ რაღაცნაირად მქონდეს ურთიერთობა. მე არა, საქართველოს მქონდეს ურთიერთობა რუსეთთან და შესაბამისად მე ჩემს ნათესავებთან. როდესაც სოჩი უნდა ჩატარებულიყო კონფერენცია და მე მიმიწვიეს, მე არ ვიყავი გაფრთხილებული, რომ იქ გამოვიდოდა ებრალიძე სცენაზე და იტყოდა, რომ ის არის ჩვენი თურმეს მომავალი პრეზიდენტი, რაც ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, იმიტომ რომ მე რუსეთის მოქალაქე არ უნდა მელაპარაკებოდეს, მე საქართველოს მოქალაქეს მიუხედავად გვარით რუს, რუსული გვარის წარმომადგენელს, ვინ იქნება ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი. ეს უნდა წდებოდეს ჩემს ქვეყანაში, საქართველოში და არა სადღაც. პრეზიდენტის კლასელი იყავით, ხო? არა, სკოლის მეგობარი ვიყავი, 2 წლით უფროსი იყო ჩემზე. დღემდე მეგობრობ? მეგობრობთ. როგორი მეგობარია? კარგი მეგობარია. პოლიტიკოსი? ცუდი. რატო? და პიარ ტექნოლოგი ძალიან კარგი. რატოა ცუდი პოლიტიკოსი? იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მას გაცილებით უფრო კარგად შეიძლება გამოეყენებინა ის ძალაუფლება, რომელიც ჰქონდა და იქნებოდა ვთვლი, რომ სააკაშვილს ჰქონდა პოტენციალი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პრეზიდენტი ყოფილიყო საქართველოს ისტორიაში და რაღაც პოლიტიკური შეცდომები დაუშვა, რომლის გამოც ვერ იქნება ყველაზე წარმატებული, თუმცა ჩემი გულწრფელი სურვილი იყო, რომ ყოფილიყო. დიდინა ივანიშვილზე რას ფიქრობ? ბიძინა ივანიშვილი, იცით რა, მე ვიცი რა გააფუჭა სააკაშვილმა და ჯერ არ ვიცი რას გააფუჭებს ბიძინა ივანიშვილი. ძალიან მარტივია ისაუბრო ადამიანზე, სანამ მას მიცემ სრულ ძალაუფლებას ხელში. ამიტომ მე არ ვიცი ძალაუფლების შემთხვევაში როგორი იქნება ბიძინა ივანიშვილის მართლობა. თუმცა ძალიან დასაფასებელია ვთქვათ ის ნაბიჯები, რომელიც მან გადმოდგა სანამ დააპირებდა პოლიტიკაში მოსვლას. მე გულისხმობ ქველმოქმედებას და თუნდაც ის რაც ქვეყნისთვის არის გაკეთებული. თქვენ თქვით, რომ ისთვის სახიფათოა
რესპუბლიკელებთან ურთიერთობა, რატო ფიქრობთ ეს? ამიტომ რომ რესპუბლიკელები ყოველთვის ტოვებენ თამარს, იწყებენ და შემდეგ ტოვებენ. ზუსტად ანალოგიური მოხდა ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობაში. მე კარგად ვიცი ეს სქემა, იმიტომ რომ მაშინ ზუსტად მომავალმა პრეზიდენტმა, მიხეილ სააკაშვილმა, მე რამოდენიმე მომავალი მინისტრი, თინახი დაშელი და სხვა რესპუბლიკელები ერთად გაგვიშვა სტრასბურგში გადამზადებაზე, იმიტომ რომ მე უნდა ყოფილიყავი მინისტრი კონფლიქტებში და მე მახსოვს პირად საუბრებშიც განწყობა. ანუ ეს არის ჯგუფი, რომელიც მუდმივად მზად არის გამოვიდეს თამაშიდან და დაიწყოს თავისი ძალიან მწვავე და ძალიან ხშირად ისეთი თამაში, რომელიც მიუღებელია. ნარკოტიკებთან თუ ქონია შეხება? სიგარეტთანაც არ მქონია შეხება, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ის, რაც გიმძიმებს ცხოვრებას, უნდა მოიშორო. ანუ თქვენ თვლით, რომ ამძიმებს ნარკოტიკი ცხოვრებას? მიუხედავად იმისა, რომ ბევრ ევროპულ ქვეყანაში ითვლება, რომ რა თქვათ, ლაითი ნარკოტიკი, ჩემთვის არ არსებობს სიტყვა ნარკოტიკთან მიმართებაში ლაითი, ამიტომ მე ვარ კატეგორიული წინააღმდეგი. თაკო ფხაკაზესთან ინციდენტი და ციხის პერიოდი თქვენი წიგნის პიარისთვის გაკეთდა. თუ ეს ბუნებრივად მოხდა? ვეცით, ასე მე რაღაცებს გეგმავ ცხადია ჩემ ცხოვრებაში, არ გეგმავ მომენტს, რომელიც ჩემ თავმოყვარეობას ეხება და თუ ვინმემ შემილახა თავმოყვარეობა, იქ მერე მოვიწყდება. ანუ ეს დაგეგმილი არ იყო? არა, რა თქმა უნდა. თქვენ შვილს და ანზორ თეთრაძეს შორის რა მოხდა? ბიჭოლას გულისხმობ. ჩემ შვილს და მას შორის კიდევ კარგი არაფერი არ მოხდა და ვერც მოხდებოდა. მე ძალიან დიდი ხანია მესმის ბიჭოლასგან რაღაცა მიუღებელი სექსუალური ძალადობის წინადადებების სხვადასხვა წრეებში და მე ვფიქრობ, მე პირველი არა ვარ, ვინც ამას საუბრობენ და საუბრობენ კულუარში. იმ შემთხვევაში მთვრალ მდგომარეობაში იყო სრულიად კლუბი, როგორც ხდება ხოლმე, და შესთავაზა ორალური სექსი, რაზეც კიდევ კარგი და მადლობა ჩემი შვილის მეგობრებს, რომ გააკავეს და არაცემინეს, იმიტომ რომ ეს უკვე ჩაითვლებოდა ძალადობის ფაქტად ჩემი შვილის მხრიდან და დღეს ციხეში იქნებოდა. თქვენ ერთხელ თქვით, რომ დიზაინერთა უმეტესობა არიან გეები და სუტინორები. ვთქვი და ეხლაც ვამბობ. ვინ არიან ესე? ეს ჩემი საქმე არის, მათი ჩამოთვლა. ძალიან ცუდია, რომ საქართველოში სუწინიორობად შეითავს ეს, თორე ყველა ქვეყანაში დიზაინერები ძალიან დიდი რაოდენობა არის გეები, მაგრამ მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ, იმიტომ რომ სუწინიორებზე ვაკეთებ. სუწინიორები არიან საქართველოში, ძალიან ბევრია შეფერილი დიზაინერობით, მაგრამ რეალურად არის სუწინიორები. ვერ დაასახელებთ ვერცე? რატომ უნდა დავასახელო? რა ვიცი, საინტერესოა ხალხისთვის, რომელი დიზაინერია სუწინიორი. აბსოლუტურად ყველა მეცის. თქვენ თვითონ გუბერნატორებიც იგივეს აკეთებენ და მინისტრებიც? არა, ბევრი არა. არიან ასეთებიც. ვერც მაგათ ვერ დაასახელებ. ვინც ჩემ წიგნებს კითხულობს, ამოკითხული ყავს ეს პერსონაჟები. იქ მოხსენებული ყავთ პირდაპირ? ქართული სუფრები და საზოგადოებრივი თუ მოხსენ? მომწონს, სანამ სუფრა გადავა ღრეობაში. ფიქრობ, რომ რაღაცა ნაწილი საინტერესოა. რომელი ნაწილია საერთოდ? შესავალი ნაწილი, სანამ ადეკვატურია თამადა. არასდროს მომწონდაო რომანტიკული ქალები თქვენ? როგორი ქალები მოგწონთ? ძლიერი და მებრძოლი. მე ვფიქრობ, ჩვენს ქვეყანაში რომანტიკული ქალების და კაცების ადგილი არ არის. კაცების შესაბამისად ასეთი რომანტიკული და ძლიერი. ხო, ხო, ყვავილებით მოსული კაცი და სანთლებით დანთებული ნამდვილად არ მინდა. აბა, როგორი გინდა? ისეთი, რომელიც ჩემზე მაგარი იქნება. თქვენ ასევე თქვით, რომ კაც ყოველთვის მოწონს შტერი ქალი. ქალი მაშინა აჭკვიანი, თუ შეუძლია კაცაჩვენოს, რომ სულელია. ხო, მე ეს არ გამომივიდა. არ გამომივიდათ? ქართველები, ევროპელები ვართ? არა. აბა? აზიელები. რაში გამოიხატება? ყველაფერში აბსოლუტურად. მენტალურობიდან დაწყებული, მე ზაფხულობით, ასე ვთქვათ, შეთავსებით მაგ კიდევ ერთ სამსახური, როდესაც ვარ ორგანიზატორი ქორწილების. და რაც უფრო მეტი ქორწილის ორგანიზებას ვაკეთებ, მით უფრო ხვდები, როგორი აზიელები ვართ. ანუ ეს არის სრულიად ისეთივე ტრადიციები, ისევ სამასკაციანი ქორწილები, ისევ ბოლო კაპიკებით გაკეთებული ხალხის დასანახად. ეს არის სეშოპის გახსნის დრო ხო არ მოვიდა? მე ვერაფერს საწინააღმდეგოს ვერ ვხედავ. საერთოდ ვფიქრობ, რაც უფრო მეტი რაღაცა არის დამალული და აკრძალული, მით უფრო მეტი ხიბლი მოაქვს ამას და რო იყოს რა არო, რა შეიძლებაოდა. ქართულ ჟურნალისტებზე რას ფიქრობთ? ძალიან ბევრს, ძალიან დიდ პატივს ცემ და მეგობრები, ძალიან ბევრი არ მემაჩნია, რომ არის ჟურნალისტი და
კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ არხების მიხედვით დაყოფის. მოგწონთ რომელიმე ჟურნალისტი? როგორ არ მომწონს, ხოლმე ბევრია ვინც მომწონს, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვამბობ. გამორჩეულად ვინ მომწონს? გამორჩეულად მომწონს ინგა, რომელიც ჟურნალისტიკაში აღარ არის და ძალიან გული მწყდება რომ არ არის. ვინც არის იმათგან? ვინც არის იმათგან რაღაც გადანაწილებულები არიან ან პოზიციად ან ოპოზიციად. თქვენ ვინ მოგწონს? რა მნიშვნელობა აქვს საერთოდ? Ну, это тра. Модит ასე ვთქვათ. Акубардия дато მიყვარს და მომწონს. Имитом, რომ მან შეძლო დაემკვიდრებინა თავისი სტილი. Საერთოდ, ოდესაც ხდები რაღაც სალაპარაკო თემა, უკვე საინტერესო ხარ და ვფიქრობ ამ ადამიანს აი ეს ნიშა მოძებნილი აქვს და გიждები მიყვარს და მომწონს არაზაშვილი ნინო. Და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ჟურნალისტია. მომწონს ქორქია გიორგი. ალბათ სექსუალური ქართველი კაცი ვინ არის? რაღაცა არ მიფიქრე ამ თემაზე. ესე იგი არ არიან. ქალი? რადგან არ მიფიქრია? ქალი? ჟურნალისტი? არა, ზოგადად. ძალიან ლამაზია შორენა ბეკაშვილი. ულამაზესია და უმშვენიერესია. დიდი მადლობა. მადლობა.